ყოველთვის გვინდოდა ჩვენ ოჯახს ეთყობა მამაჩემმა ჩამნერგა მიწის სიყვარული, შრომის სიყვარული, რომ შეგექნა პატარა არა აგარაკი, არამედ პატარა მცირე ოჯახური ფერმას მსგავსი. ჯერჯერობით ეს მხოლოდ იყო ხეხილი, ბაღი, ბოსტანი, მაგრამ მას შემდეგ რაც გავაშენეთ ვენახი, ძალიან კარგი შედეგი მოგცა და ჩვენმა დაყენებულმა ღვინოებმა ძალიან დიდი წარმატებით დადებითი შეფასებები ჰპოვა ყველგან. ამის შემდეგ გადავწყვიტეთ მიგვეღო მონაწილეობა ისეთ პროექტებში, რომელიც მოგცემდა ბიცკს ამის გაკეთებისა და ასეთი პროექტი იყო აწარმოე საქართველოში, რომლის შესახებაც შემთხვევით გავიგეთ ტელევიზორში, მონაწილეობა მივიღეთ, ტრენინგები გავიარეთ. დაფინანსებამ მოიტანა ის, რომ ჩვენ მივიღეთ ის საუკეთესო დანადგარები, რომელიც საჭიროა ღვინის საჭყლეთად, გასაწულად, გასაფილტრად, გასასუფთავებლად, ბოთში მოსათავსებლად და ეტიკეტის გასაკეთებლად. ჩვენი ღვინო პირველ რიგში გამორჩეული არის იმით, რომ არანაირი სასუქს არ ხმარობთ, ეს არის ბიო ღვინო, რაცაც ქვია, ანუ მხოლოდ ნატურალურ შაბიამინით იწამლება ეს ღვინო თანაც დოზირებულად, ანუ გადის ნატურალური ღვინოს ეგიდით. ჩვენი პროდუქცია ბოთლის სახით შესულია თბილისის რამოდენიმე ცნობილ რესტორანში და ბარში, ასევე ერთ-ერთ სერიოზულ ღვინის მაღაზიაში. ფიქრობ, ჩვენი აგროსასტუმროს განვითარება მისი ოჯახური მარნით კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ბროწეულას დასახლების პოპულარიზაციას ტურიზმის მიმართულებით და მედია ჩვენს ჩვენ სულ შევიტანთ ამ საქმის პოპულარიზაციაში.